სახელითა, მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა, ჩვენთან არს ღმერთი. ყველას დღევანდელ დღეს გილოცავთ, დღევანდელი წმინდანების ლოცვა და მეოხება გვეწეოდეს უფლის წინაშე. დღევანდელ დღეს, 1 აგვისტოს, ძველი სტილი 14 აგვისტოს, იწყება მარიამობის მარხვა და დღევანდელ დღეს არის ხსენება ცხოველს ყოფელი ჯვრის პატიოსანი ნაწილის შემოყვანების, რომელიც უკავშირდება მე-17 საუკუნეებში კონსტანტინოპოლში გაჩინილ პანდემიას, რომელიც ვერადავერ იძლეოდა და ძალიან დიდი იყო მსხვერპლი ამ პანდემიის შედეგად. დიდ შემდეგ ერთ-ერთ მღვდელმთავარს ჰქონდა გამოცხადება ღვთისმშობლისაგან, რომ ცხოველს ყოფელი ჯვრის წმინდა ნაწილები შემოატარებინათ ქალაქის გარშემო ლოცვით და ნაკურთხი წყალი ესხურებინათ ქალაქისათვის. და მართლაც, როცა ცხოველს ყოფელი ჯვრის ნაწილები შემოატარეს ქალაქს ნაკურთხი წყლის სხურებით, ეს პანდემია დაიძლია და ხალხი გადარჩა სიკვდილიანობას. და ამ დღის ნიშნად, ამიტომაც არა, ყოველ წელს 14 აგვისტოს, ანუ ძველი სტილით 1 აგვისტოს, ჩვენ ამ სასწაულის გასახსენებლად დღევანდელ დღეს ვაკურთხებ წყალს და ამით ასე ვთქვათ, ხდება იმ დღის გახსენება. რა თქმა უნდა, ნაკურთხი წყალი ეს არის საკურნებელი სულისა და ხორცის და გამდენელი ყოველგვარი ბოროტის. გარდა ამისა, მე გითხარით, რომ დღევანდელ დღეს დაიწყო მარიამობის მარხვა. მე მინდა ორიოდე სიტყვით ჩვენი ყურადღება გავამახვილოთ მარხვის მნიშვნელობაზე, ზოგადად, რომ რა არის მარხვა, რატო მარხულობთ და როგორ უნდა მარხულობდეს ქრისტიანი ადამიანი, რა შინაარსი უნდა ჩადოს ადამიანმა მარხვაში. ერთ-ერთი წმინდა მამა ბასილი დიდი მარხვასთან დაკავშირებით ამბობს, რომ მარხვა ერთ-ერთი უძველესი წესია კაცობრიობის ისტორიაში. და ის ამბობს, რომ სანამ ადამიანი დაეცემოდა, ჯერ კიდევ მაშინ დაწესდა მარხვა. და მოყავს ბიბლიიდან ეს ადგილი, როდესაც ღმერთმა ადამი და ევა სამოთხეში ედემის ბაღში დაასახლა, მან უთხრა, რომ ყოველგვარი ხის ნაყოფის ჭამის უფლება ჰქონდათ, გარდა ერთი ხის ნაყოფისა, რომელსაც ეწოდებოდა ხე ცნობადისა, კეთილისა და ბოროტის. და ბასილი დიდი ამბობს, უკვე სამოთხეშივე დაცემამდეც კი უკვე იყო რაღაცა აკრძალული ხის ნაყოფი, რომელიც რაღაცა დრომდე ადამს და ევას არ უნდა ეჭამათ, ანუ თავი უნდა შეეკავებინათ. და მარხვის მნიშვნელობა რატოა დადგენილი ეკლესიაში? ბასილი დიდი ამბობს, რომ რადგანაც სადამა თავშეუკავებლობა გამოიჩინა და რეალურად ღმერთის დადებული მცნება, ანუ მარხვა დაარღვია, და ეს გახდა საფუძველი და საბაბი იმის, ის დაეცა და განიდევნა სამოთხიდან, ისი მარხვის, ანუ თავშეუკავების მეშვეობით უნდა შევიდეს დაუბრუნდეს ადამიანის სამოთხეს. აი ესეთი დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად მარხვას. რაც შეეხება თვითონ მარხვის წესს, აი ეს სიტყვა მარხვა საიდან მოდის? ეს მოდის სიტყვა დამარხვიდან, რომ ადამიანმა საკუთარი თავი უნდა დამარხოს ბოროტის აქციელებისთან დაკავშირებით. აი პავლე მოციქულის თავის ერთ-ერთ ეპისტოლეში ამბობს, რომ შერაცხენი თავნი თქვენი მკვდრაცოდვისათვის და ცხოველად ღვთისა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. ანუ ცოდვის მიმართ ადამიანი უნდა იყოს დამარხული, უნდა იყოს მკვდარი, რაც ნიშნავს იმას, რომ როგორც მკვდარი უსულო ადამიანი უუნაროა, რომ რაიმე ბოროტება გააკეთოს, ასევე ყოველი ადამიანი, აი მკვდარი უნდა იყოს ცოდვებისა და ცუდი საქმედებების მიმართ, უუნარო უნდა შერაცხოს საკუთარი თავი. ხოლო სათნო საქმეების მიმართ, რა თქმა უნდა, ის უნდა იყოს ყოველმხრივ ხიზელი და ყოველმხრივ მოქმედ უნარიანი ადამიანი. რა არის მნიშვნელოვანი აი მარხვაში, როგორ უნდა იქცეოდეს ადამიანი? აი ჩვენ ვთქვით, რომ ეს არის ზოგადად თავშეკავებული ცხოვრება. ეს არა მარტო საკვებისაგან თავშეკავება, შეიძლება ეთქვა საკვებისაგან თავშეკავება მეორე ხარისხოვანიც კი არის იმ მნიშვნელობასთან დაკავშირებით, რაც მარხვაში უნდა გააკეთოს ადამიანმა. აი აქ ისევ ბასილიდის მოვიყვან მაგალითისათვის, მის სიტყვებს ის ამბობს, რომ არიან ისეთი მარხველი ადამიანები, რომლებიც ყოველგვარი საკვებისაგან თავს იკავებენ, არ მემთრალეობენ, ანუ ალკოჰოლური სასმელებისგანაც თავს იკავებენ, მაგრამ რის ხანებაში ვარდებიან? და მრის ხანებაში ჩავარდნილი ადამიანი არაფრით არ განსხვავდება მთვრალი ადამიანისაგან.
ანუ შეიძლება ის ალკოჰოლური სასმელით არ არის დამთვრალი, მაგრამ რისხანებით ამთვრალი ადამიანი. Და როგორც სიმთვრალეში მყოფი არის ადამიანი არის არაადეკვატური და თავის ქმედებებს არ არის პასუხისგებელი და ვერ იაზრებს ასაკეთებს. ასევე რისხანებაში მყოფი ადამიანი არის არაადეკვატური და ბევრი ბოროტების მოტანა შეუძლია. Უპირველეს ყოვლისა საკუთარი თავისთვის და მერე მის გარშემო მყოფი ასე ვთქვათ ადამიანებისათვის. ამიტომ არხვა უპირველეს ყოვლისა გულისხმობს სუდი ჩვევებისაგან თავშეკავებას. ერთგვარ თავმდაბლობას და სიმშვიდეს და ღმერთზე მინდობას. აი დღევანდელ სახარებაში რაც იქნა წაკითხული წირვაზე ძალიან საინტერესო ფრაზა იქ რომ როდესაც მაცხოვარმა მოისურვა მარტო ყოფნა იქ წერია რომ მოციქულები აიძულა რათა ჩამსხდარიყვნენ ნავში და შეეცურა და თვითონ დარჩა მარტო. წერია რომ აიძულა. წმინდა მამა იოანე ოქროპირი ესე გამარტებს რომ რას ნიშნავს აიძულა. ესე ეს ნიშნავს იმას რომ მოციქულებს არ უნდათ მაცხოვრისაგან განშორება. ანუ მუდმივად მის გვერდით ყოფნა სურდათ მათ, რომ არცერთი წუთი მის გარეშე არ ყოფილიყვნენ. და ამიტომაც აიძულა მაცხოვარმა, ესე იგი მათი ნების წინააღმდეგ რაღაცის გაკეთება აიძულა მას. იმიტომ ჩვენ როცა ამბობთ რომ ვაიძულებთ, რა შემთხვევაში ვაიძულებთ ადამიანს? როცა ისეთ რამეს ვავალებთ, ამთხოვთ, რისი გაკეთებას მას არ სურს. ამ შემთხვევაშიც ეს პირდაპირ მეტყველებს იმაზე, რომ მოციქულებს არანაირად არ უნდათ მაცხოვრისაგან განშორება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია. შეიძლება ითქვას, რომ ძალიან იშვიათია დღეს ისეთი ადამიანი ჩვენ გარშემო, რომ ჩვენ მუდმივად მის გვერდით ყოფნა გვინდოდეს. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ადამიანები შეწუხებულები ვართ სხვა ადამიანებით. აი ამასაც ძალიან მნიშვნელოვანი დაფიქრება ჭირდება, ჩვენი ცხოვრების წესი როგორია, რომ ჩვენს გვერდზე ყოფი ადამიანებისათვის როგორები ვართ. მოგვაქვს სიკეთე, სიხარული, სიამოვნე თუ არ სიამოვნებთ ადამიანებს ჩვენს გვერდზე ყოფნა, თუ პირიქით ვართ შემაწუხებლები. სამწუხაროდ ხშირია შემთხვევა, როცა ჩვენ გვერდზე ყოფი ადამიანებისათვის შემაწუხებლები ხდებით. არის შემთხვევა, როცა ჩვენ ამას ვერ ხვდებით. და არის შემთხვევა ამაზე უარეს, როცა ხვდებით, მაგრამ ჯიუტად ცდილობთ იმ ადამიანების გვერდით ყოფნას, ან იმ წრეში ყოფნას, სადაც ჩვენი ყოფნა არ სიამოვნებთ და ასე ვთქვათ, დიდად მოხარულები არ არიან და შემაწუხებლებიც კი ვართ სხვა ადამიანებისათვის. ერთ-ერთი ესეთი მაგალითი, ერთ-ერთი ათონელი ბერი იყო, თანამედროვე გარდაიცვალა. მას კითხეს, რომ რატო გადაწყვიტა ბერად წასვლა, მით უმეტეს მას ყავდა ოჯახი, ცოლშვილი. მან ესეთი რამე თქვა: მე ჩემ თავს რო დავაკვირდი, აღმოვაჩინე, რომ ჩემი ოჯახისათვის მე უკვე საჭირო არ ვიყავი და შემაწუხებელიც კი ვიყავი. ამიტომ მივიღე გადაწყვეტილება, რომ წავიდე მონასტერში, რათა ჩემი ყოფნით სხვა ადამიანები არ შევაწუხო და იქნება ჩემი ცალკე ყოფნით უფრო მეტი სიკეთე მოუტანო სხვა ადამიანებს, ვიდრე ისო მე მათ გარშემო ვტრიალებდე. ამას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შეგნება და დიდი დაკვირვება ჭირდება. ეხლა ეს არ გულისხმობს იმას, რომ ყოველი ადამიანი მონაზვნად უნდა წავიდეს ან მარტო უნდა იცხოვროს. აქ საუბარია იმაზე, როცა ჩვენ საზოგადოებაში ვცხოვრობთ, ყავს ოჯახი, ჩვენ არ შეიძლება სხვა ადამიანებისათვის ზედმეტები ვიყოთ და შემაწუხებელები ვიყოთ ჩვენი ცხოვრების წესით. თვითონ მაცხოვრის მაგალითი რო ავიღოთ, ესე იგი, რამხელა სიყვარული ქონდა თავის მოციქულებში და ზოგადად ადამიანებში, რომ არცერთი წუთი არ ტოვებდნენ მას მარტო, თუ თვითონ არ იზრუნდა და იმაზე, რომ ცოტახანი განმარტოვებულიყო, როგორც დღევანდელ სახარებაშია ნათქვამი, რომ აიძულა მოციქულები, რომ ცოტახანი ის მარტო დაეტოვათ. და სახარებაში ძალიან ბევრი ადგილია ისეთი, სადაც მაცხოვარი როცა ხედავს, რომ მის გარშემო გაღიზიანება მწიფდება, ან შეიძლება ისეთ ქალაქში შედის, სადაც იგი არ სურთ, ეუნებიან, რომ ის დატოვოს. მაცხოვარი ყოველგვარი ყოყმანის გარეშე ტოვებს ესეთ ადგილს და გადადის სხვა ქალაქში. არსად ჯიუტად ის არჩება იქ, სადაც მისი ყოფნა იმ წუთას არ სიამოვნებთ, ან არ უნდათ, რომ ის იქ იყოს. მიუხედავად იმისა, რომ მაცხოვარი თავისთავად არავისათვის შემაწუხებელი არ იყო. და ამით მაგალითი მოგვცა ამ მაცხოვარმა, რომ ჩვენი თავით არავიზე შემაწუხებლები არ უნდა ვიყოთ და არავიზე ზეწოლა არ უნდა მოვახდინოთ. ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ისეთი ცხოვრების წესით, რომ ადამიანებში სიყვარული, სიკეთე, სიმშვიდის მომტანები ვიყოთ და თვითონ ადამიანებს ჰქონდეს სურვილი, რომ ჩვენს გარეშე ყოფნა არ შეეცვლოთ. და არა ისო ჯიუტად ვიყოთ რომელიმე ადამიანის გვერდით და სხვა ადამიანებს ვაწუხებდეთ რაიმე სახით. ჩვენ თავზე არ უნდა ვიფიქროთ. აი არის ადამიანი ლოთობს, ან ნარკომანია, ან მოთამაშია, ან რაღაც ესეთი მანკიერი ჩვევებით არის დაავადებული.
და ცოლი, შვილები, მშობლები, მის გარშემო მყოფი ადამიანები შეწუხებულები არიან მისით. ბუნებრივია, ახლა ერთ შერქვეში ესეთი ადამიანთან ერთად რო ცხოვრობ, ადრე თუ გიან წუხდება ყველა ესეთი ადამიანი, რომელიც არაადეკვატურია თავისი ცხოვრებით. Da khshirat adamini ambobs ro men u momaktsebt quradghebas me chemi chkhovrebis tsesi maqs da me minda da ese vitskhovreb martalia qelas aqs ufleba ro tavisi chkhovrebis tsesi titon airchios magram shen ar gak ufleba sheni chkhovrebis tsesi chva adamini sit shemaqsukhebeli iqo shen tu ginda ojakhshis chkhovreba shen tu ginda sazogadoebashi triali mashin shen sazogadoebis interesis unda gaithvalistino da chva adaminibis gomareobats რო შენ იყოფნი სხვა ადამიანებისათვის შემაწუხებელი არიყო და შემაფერხებელი მათ პირადი ცხოვრების განვითარების გზაზე. ეს დიდი ცოდვა. აქედან გამომდინარე მარხვაში ჩვენ აი ესეთ მანკიერებს უნდა მივაქციოთ ყურადღება და არა იმას, რომ კანფეტს რომ მოგაწვდის ვიღაცა, ჩვენ რაციონს კითხულობთ, აბა ნეტარა შემადგენლობა აქვს, ეს არაფერი არ არის. ჩვენ თუ შემთხვევით არასამარხო კანფეტი შევჭამეთ, ნუ გეშინიათ, ეს არ არის დიდი ცოდვა, რაზეც ასე ვთქვათ, ღმერთის წინაშე დაიჯებით. პავლე მოციქული პირდაპირ წეს 20 სტუმრად მიდიხარ და სტუმარი საკვებს მოგცემს. ყველაფერი მადლობით მიიღეთ, იმიტომ ღმერთის წინაშე მადლობით მიღებული, ყველაფერი არის სათნო და ღმერთის წინაშე ცოდვა არ არის. ამიტომაც ჩვენ სწორი ორიენტირი უნდა ავიღოთ ქრისტიანული ცხოვრების, რომ ლოცვები არ უნდა დავიყვანოთ საზეპირო ლექსების დონეზე. მარხვა არ უნდა დავიყვანოთ დიეტის დონეზე. არამედ ყველაფერს შინაარსი უნდა შევძინოთ, რას თავარია, რომ ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ, უნდა გავაკეთოთ სიყვარულით. აი კორინთელების მიმართ ეპისტოლეში პავლე მოციქული ამბობს, ესე ამთავრებს თავის სიტყვებს, რომ ყველაფერს, რასაც გააკეთებთ, ყველა თქვენი საქმე იყოს სიყვარულით გაკეთებული. ესა ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე მთავარი. მერთმა შეგვაძლებინოს, რომ ჩვენი ცხოვრების ყოველი დღე მარხვა იქნება თუ ხსნილი. სიკეთით გვესხოროს, მაგს შეძლების დაგვარა თავშეკავებული ცხოვრებით ვიცხოვროთ. და რას ყველაზე მნიშვნელოვანია, ვიცხოვროთ ისე და ვიზრუნოთ იმაზე, რომ სხვა ადამიანებისათვის რა სიკეთის მოტანე შეგვიძლია. ესა ყველაზე დიდი დამსახურება ღმერთის წინაშე. კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას დღევანდელ დღეს, ღმერთო მრავალს დაგასწროთ, ღმერთო მშვიდობით გაგვატარებინოს მარიამობის მარხვა. დღევანდელ დღეს ულოცავს ჩვენს პატრიარქს, მის უწმინდესობას, ღმერთ მამას მისცეს ჯანმრთელობა, დიდხანს სიცოცხლე, მართკეთილობა, სიკეთე და წყალობა. ღმერთმა დაგლოსო და მრავალს დაგასწროთ.